გადაცემის პირველი სტუმარი ქართული ფორუმის ლიდერი, კოალიცია ქართული ოცნების წევრი და ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გუბა სანიკიძე. საღამოშიდობისა გუბას დიდი მადლობა. მოდი გუშინდელი აქციის შეფასებით დავიწყოთ. ისევ არის სპეკულაცია, რამდენი ადამიანი იყო. იყო ბევრი ადამიანი და იყო საკმარისი ადამიანი თქვენი შეფასებით, თუ მეცელოდით თუ ნაკლებსელოდით? ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა, ახლა როცა თბილისში იყო 27-ში, ყველა ველოდებოდით, რომ თბილისი გამოვიდოდა მთლიანად, მაგრამ გუშინ რაც მოხდა ქუთაისში, ეს იყო გაუგონარი ამბავი. ფაქტიურად დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ ასეთი აქცია ქუთაისში არ მოწყობილა. 50,000 კაცზე მეტი იყო გამოსული. კაკო ბაბუხიძე, ალბათ შესაძლოა თქვენი კონკურენტიც იყოს ქუთაისის მაჟორიტარ არჩევნებში, აცხადებს, რომ აქციაზე ქუთაისელები არიან. მარტივი დათვლა არის რა, 50,000 კაცი როცა არის და ვთქვათ, ქუთაისელები არ იყვნენ. ვთქვათ, უმცირესობაში იყვნენ, ვთქვათ 10,000 კაცი. რჩება 40,000, ესე იგი სამი დივიზია გადავისროლეთ იქა თუ როგორ არის. არა, არ ვიცი, ეს არ გამოდის. მარტივი ლოგიკაა ამაში რა. სულ რამდენი ადამიანი ცხოვრობს? მაქსიმუმ ყველაზე მეტი ორგანიზებული იყო, რა თქმა უნდა, იმერეთის რაიონებიდან ხალხის შემოსვლა, მაგრამ ეს 10,000-ზე ზემოთ არ ყოფილა, ვერ მოხერხდებოდა, იმიტომ რომ სატრანსპორტო საშუალებები არ ჰქონდა ჩვენ. რა თქმა უნდა, 3-4-ზე მეტი იქ იყო, ქუთაისის მოსახლეობა იყო, ჩვენი თანამოქალაქეები იყვნენ ქუთაისელები. ეს სადაოც აღარ არის და მე მგონი განსახილველია. სასაცილო. მაგრამ რადგან ბაბუხიძეზე დავიწყეთ საუბარი, თქვენს ერთ-ერთ ციტატას გამოიკიდა ესე, როდესაც თქვენ განაცხადეთ, რომ საქართველოს ახლა ჭირდება გიორგი ბრწყინვალე, რომელმაც შეძლო საქართველოს გაერთიანება და ესეთი პარალელი გაავლო, რომ გიორგი ბრწყინვალემ საქართველო მართალია გაერთიანა, მაგრამ მონღოლების ხელით. ესე იგი, ამ თავისი ციტატით გუბა სანიკიძემ აღიარა, რომ ივანიშვილი არის რუსეთის კაცი და რუსეთის ხელით აპირებს გაერთიანება. ბატონ გოგი, მე ყოველთვის აწონილ ვსაუბრობ და ყოველთვის გააზრებული. მე არ მითქვამს, რომ გიორგი ბრწყინვალე გვჭირდება. მე თქვი, გიორგი ბრწყინვალის პოლიტიკა გვჭირდება, ანუ სამშვიდობო პოლიტიკა გვჭირდება. ახლა კაკო ბაბუხიძის ლოგიკა საერთოდ უკუღმა წასულა. ესე იგი, გიორგი ბრწყინვალესაც უკუღმა აფასებენ და ესე იგი, რახან მონღოლებთან ჰქონდა მას ურთიერთობა, ესე იგი, ცუდი კაცი ყოფილა. არც ეს არ არის მანდამაინც მოსადავებელი. ეს ერთ რამეზე მეტყველებს რა, რომ სალაპარაკო აღარ აქვთ მათ და სრულ პარანოიდალურ მდგომარეობაში არიან გადასულები. საერთოდ მინდა კითხოთ, მართალია თქვენ ისტორიკოსი ხართ და გიყვართ ესეთი პარალელების გავლება, მაგრამ რამდენად საჭიროა წარსულზე პარალელების გავლება? სააკაშვილი დავით აღმაშენებლობას იჩემებს, ვიღაცა ჭყონდიდელობას იჩემებს და ასე შემდეგ. საერთოდ იქნება აღარ ზღირს ამ წარსული, ანუ წარსული უნდა გვახსოვდეს თავისთავად, მაგრამ ამ პერსონებზე აპელირება შესაძლოა აღარც არის საჭირო. არა, რატომ? მე პირიქით ფიქრობ, წარსულის გამოცდილება და წარსულზე ნაკლები ცოდნა რო გვაქვს, იმის შედეგია, რომ ქვეყანა დღეს ძვლებამდე გაშიშვლებული. წარმოდგენა არ აქვს ახლა. დარწმუნებულია, ნაცმოძრაობის 99%-ს არ აქვს წარმოდგენილი, ვინ იყო დავით აღმაშენებელი და ვინ იყო გიორგი ბრწყინვალე და რა სხვაობაა მათ შორის. მე არ ვსაუბრ, არა, დარწმუნებული ვარ, თუ გინდათ ტესტირების ჩატარება შეიძლება მათი, ხო? მანდამაინც დიდი ინტელექტით არ გამოირჩევა ეს პოლიტიკური მოძრაობა, ნაცმოძრაობა, მანდამაინც ბევრი არ არის ცოდნე ხალხი სამწუხაროდ, ეს არის არავითარ ნიშნის მოგებით არ ვსაუბრო. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ხშირად გაიჟღერა, ხო? თავისუფლად შეიძლება კითხოთ ისტორიკოსებს, კითხოთ სპეციალისტებს, ხო, რითი გამოირჩეოდა გიორგი ბრწყინვალის პოლიტიკა, ხო? და რატომ ჭირდება დღეს საქართველოს? სამშვიდობო პოლიტიკა იყო ეს. სამშვიდობო პოლიტიკა, ეკონომიკური აყვავება, ამაზე იყო ზუსტად ჩემი მხრიდან საუბარი და არ ამგონია ერი, რომელიც მალავს თავის ისტორიას და ხანდახან მოძულდება ხოლმე, ხო? იმან მანდამაინც ბევრ წარმატებას მიაღწევს. ანალიზი, ღრმა ანალიზი გვაკლია ჩვენ. საკუთარი ისტორიის, სხვისი ისტორიის და აქედან გამომდინარე ხელის ცეცებით მივდივართ აგერ მომავალში, ამდენი ხანი 20 წელი ვერ დავალაგეთ. გადავიდეთ მაშინ მომავალზე. მაჟორიტარი დეპუტატი ქუთაისიდან. კანდიდატი ჯერჯერობით. მე მესმის, რომ თქვენ ქუთაისს კარგად იცნობთ, მაგრამ ბევრი წელია მაინც უფრო აქტიურად თბილისში ხართ. რამდენად კარგად იცნობთ იმ პრობლემებს, რაც ქუთაისშია და რა არის თქვენი მთავარი დაპირება როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის? გონია რომ კარგად ვიცნობ, ყოველ შემთხვევაში ქართულ პოლიტიკურ სპექტში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მცოდნე ვარ ქუთაისის. დაბადებით აღზრდით ქუთაისელი ვარ. რა ჭირდება ქუთაისს? უმთავრესი ეს არის სამუშაო ადგილების შექმნა და ქუთაისის პოტენციალის აღდგენა, რომელიც განადგურებულ იქნა.
Ուղիսնոտ Քութայիսիստույս ես այդ ինդուստրիուլի ծենտրիս... Թունդաց, դիա... Համդին է չեսազլեպելի է, գուբազախայիս... Սավսեմի չեսազրումելի է, Սոտաշորիս բատոյին բիզինաս գամուսլաշի կոնգրետուլի ծիպրեմի արդասախելուլա, Ե՞ արիս էկոնոմիկուրի աղմավոլովա ունդա մողթես Քութայիս, Քութայիս տղես արի ուպունքցիո կալակի, Քութայիսի հած էրտադերթի պատոնգով կետտեմ ատղես, ես արի պորիցխովա, մետի այպերի։ Պարլամենտի եվ ծամույնգրա։ Մինդ այս տրագածակիտքոց, այդոտ մաժորիտարի դեպուտատի սակրտոլոշի սանցուխարոտ միսի ամուրջևուլիս մի էր պիրորիկշի աղիքնովար, ուրս մատի խոպիտի պրոբլեմի միս բունգուարևելի պիգուրը։ Սավուբարի արիս Գամույիկ, այնը գամույիկ, Թյտմարդվելովիտ երդեղուլեմի ունդաց ամայից իոսցին, դա թյտմարդվելովեմը, թայիս բիուջետեմի տրատքմանը, դղեսրու արի կատխավուլի, դա սար թյտմարդվելովա առարիսխով, ոլապերս ծենտրալույի բիուջետնարով ուսազուրավ Կադավա թյտմարդոլովիթի որգանովիս կոմպետենցի եշտը մատի կատասացխոտի իկնովար, հաչի էխով պալլամենտար, պալլամենտարի ունդայիկոս կանոն դեպել, թե ունդական սազղոս, կեղնի սագարյոտը, կեղնի սաշինավ պոլիտիկա, ապսոլիտ հեպորմեպշի կատվալիսին է ուլերի, թուպ իրուելի հարա, ես արիս տույթմարդոլովիս պեղզ դաղեն է։ Հատիպես տույթմարդոլովաս մի ուլև, թիքն է բա արջևիտովաք վելա դոնեզ էր, ուղործ ես... Արա, ես ուկ է թու տկենի սուրույլի իկնեմա, դիդիսի ամոնը իտմեք իդեղ իկնեմի, տկենի սուրույլի, դա պրեզենտիր է բարոցա մողթեղա, չու են պրոգրամապիս, ես իսետի սիղրմի սեղուլի թեմատիկը ալբատխես վերմովասրըտ Դեցենտրալիզացի արից լիեր թյտմարդոլովիտ։ Դա տավիստավ, հելիսուպլեմիս գաղոպա արի Հումելից ումետ ես ծիլատ մաղալ տեկնոլոգի ուրի բոլո սիտկար ացարիս, աչ իրդեպա կեղանասխով, անույթարեպիստուսխով, այս ենի ունդա շեիքունաս, ախար առամգոնի է, ռումելի մետ հիտմարդվելովիտմա, հերտեղուլմա Եգ հետքոտ հերտ մարտիվ սիմբոլոս, ռոմերից պատորմա բիձինամաց ախսենա թավիս գամոսվոշ, Քութայիս կլասիկուրը գիմնազի իկարը սիա ադամիանևիս, պատոնգո գիրոցած այկ իտխավտիմաս, իմ սիա զորիկացիակլի է,
შესაძლებლობების ცენტრი იყო, სადაც იჭედებოდა დიდი ქართული მეცნიერება და მე საერთო ქართული ხდებოდა ეს. ამიტომ ამაშიც პრობლემას ვერ ვხედავ. მე ვოცნებობ ამაზე, რომ ქუთაისს დაუბრუნდეს ის სტატუსი, რაც ჰქონდა მე-19 საუკუნეში, მე-20 საუკუნეში და 21-ში. ეს ხელოვნურად არ გამოვა, ეს რაღაც ბუნებრივი პროცესი უნდა იყოს სტატუსი. სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს, ბატონო გოგი, რა პრობლემაა? სახელმწიფო უნდა შეუწყოს ხელი განათლების სისტემის ფეხზე დაყენებას. მარტო ქუთაისში, ბატონო, სხვა გზა. ქუთაისი უნდა იყოს ცენტრი. რატო? წარსული დამსახურებისგან. მე გითხარ, დიახ, ტრადიცია. ევროპა რითი არის გამორჩეული? ტრადიციებით, ლეგიტიმაციით. აგერ შორს არ წავალ ხო, კემბრიჯზე და ოქსფორდზე არ ვილაპარაკე. ტარტუს უნივერსიტეტი ესტონეთში არის, ვიცი ჩვენ. 8 საუკუნეა კარი არ დაკეტილა იმ უნივერსიტეტის. ეს არის ტრადიცია, ეს ქუთაის აქვს საგანმანათლებლო ცენტრის ტრადიცია, რომელიც დღეს მოუსპეს მას ხელოვნურად და უნდა დაუბრუნდეს, რა თქმა უნდა. რა პრობლემაა? კარგი, ვისაუბროთ ყველაზე დიდ პრობლემაზე, რომელიც ახლა ქუთაისსაც აწუხებს და მთლიანად საქართველოსაც აწუხებს, ეს არის უმუშევრობა ზოგადად. დიახ. ქუთაისში იყო დიდი საწარმოები, მარტო ის ავტოქარხანა რა დღეს 23 დიდი საწარმოები. ნუ ავტოქარხანა ყველაზე ცნობილი და ყველაზე დიდი იყო. მე ეჭვი მაქვს, რომ ავტოქარხნის აღდგენა შეუძლებელი იქნება. ახლა იმ მოცულობით ყოველ შემთხვევაში, ანუ იმ ავტოქარხნის ტერიტორიაზე შესაძლოა რაღაც გარკვეულმა საამქროებმა იმუშაონ, რაღაც პროდუქცია შექმნა, მაგრამ ესეთი დიდი საწარმო ქუთაისში ნაკლებად სავარაუდოა. მითუმეტეს თავის დროზეც ეკონომიურად ძალიან მომგებიანი არ იყო ეს საწარმო, როგორც მე. გეთანხმებით, აბსოლუტურად დოტაციური. დოტაციური. რა შეიძლება გაკეთდეს? რა ტიპის ეკონომიკური აქტივობაზეა საუბარი ქუთაისში? თუ არის უკვე რაღაც მოფიქრებული, უკვე დაგეგმილი რაღაცა, ხო? არჩევნების უ მალეა, თქვენ მოგიწევთ მოსახლეობასთან შეხვედრა და კონკრეტული გეგმის მიცა. ისევ გავმეორდები, რა თქმა უნდა, დაბეჭდილი სახით, ანუ თვალსაჩინოებისთვის აუცილებელია მარტო ვერბალური პროგრამის პრეზენტირება, არ არის მანდამენტს ეფექტური, თუ ადამიანმა შეიძლება დაივიწყოს ან ზუსტად ვერ გაიგოს. დაიბეჭდება როგორც საერთო ეროვნული პროგრამა, ასევე ქუთაისთანაც დაკავშირებით. ახლა რაც შეეხება ავტოქარხანას, ავტოქარხანა იმ სახით რო ვერ აღდგება, ეს ფაქტია და არც არავინ არ დაავს, მაგრამ ძალიან სერიოზული გზავნილი არის ქართული ოცნებისგან, ქართული სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით, ბატონო ბიძინა, გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება, რომ მილიარდიანი ინვესტირება მოხდება სოფლის მეურნეობაში. სპეციალურ ფონდზე იყო საუბარი. ბატონო გოგი, მე გეტყვითა ხო, 20 წლიანი დამოუკიდებლობის განმავლობაში 9 მილიარდზე მეტი არ არის ჩადებული სოფელში ერთად აღებული. აქ არის ერთ წელიწადში. სოფლის მეურნეობა მოგეხსენებათ, მარტო მიწის დამუშავება არ არის, ეს არის დამხმარე მეურნეობების გადამამუშავებელი საწარმოების შექმნა. ამას ჭირდება ყველაფერს ტექნიკური აღჭურვილობა. ქუთაისში დღესაც არის ღვთისმადლით, თუმცა თუ არ მივაქცევთ ყურადღება, შეიძლება ეს სკოლაც გაქრეს, ძალიან ძლიერი საინჟინრო კორპუსი არის, რომლებიც ქუთაისში ცხოვრობენ დღეს, აბსოლუტურად უსახსროთ არიან, მათ აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, დიდი ცოდნა აქვთ და ამ ადამიანების გამოყენება შეიძლება. ამიტომ ქუთაისს აქვს ძალიან სერიოზული პოტენციალი სოფლის მეურნეობის დამხმარე საწარმოების შექმნისათვის. რა თქმა უნდა, ის ავტოქარხანა იმ სახით არ იქნება, მაგრამ ავტოქარხანას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან სერიოზული კადრები ყავს ყოფილი. ეს რა მინდა კითხოთ, თუ ცოტა ზედმეტი შეფასება არ გამომივა, მე რამდენიმე თვის წინ ვიყავი ქუთაისში რაღაცა პირად საქმეზე თუ შეიძლება ითქოს და ეს შთაბეჭდილება დამჭირა, რომ ქუთაისი არის, ბოდიში ესე ვიტყვი, უქალო ქალაქი. აღმოჩნდა, რომ ქალების დიდი ნაწილი არის წასული საზღვარგარეთ, საბერძნეთში, იტალიაში. შემდეგ გავიკითხე და დამიდასტურეს კიდევაც, რომ დიახ, აი ჩემი და ჩემი ძალი და ასე შემდეგ. ხა ეს ქალები ინახავენ ახლა პრაქტიკულად თავიანთ ოჯახებს. რა შეიძლება გაკეთდეს და თუ არის ნაფიქრი იმაზე, რომ ის ხალხი აქეთკენ დავაბრუნოთ? კომპლექსური საკითხია ესა, ზუსტად აი ამაზე არ საუბარი. რა საკანონმდებლო ჯერ რა საკანონმდებლო ბაზას ვქმნით ჩვენი ახალი პარლამენტი როცა მოვა, ხო? აი იგივე სოფლის მეურნეობაზე, ეკონომიკის ფეხზე დაყენებაზე, ხო? ჩვენი მთავარი ამოცანა იქნება, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იქნება იმ მილიონი ქართველის დაბრუნება, ჩვენი თანამოქალაქის დაბრუნება, რომლებიც არიან საზღვარგარეთ. მე მეცაც გეტყვით და უფრო შორს წავიდოდი ამ საკითხში. და ჩათვალეთ, ეს მარტო ჩემი მოსაზრება არ არის. ძალიან სერიოზული გამოცდილება მიიღო ამ ადამიანებმა, ვინც საზოგადოებრივ არიან წასულები. მათ გარკვეული უნართვისებები შეიძინეს, რომ ზუსტად არაკვალიფიციური შრომით არიან. ხო, მაგრამ მათ გარკვეულწილად უფრო
უფრო შეიმუშავეს შრომის ეთიკა, შრომის კულტურა, ხო? ეს ადამიანები გამოსაყენებელია. მე გამოსაყენებლები არიან და მე ვფიქრობ, რომ ქართული ეკონომიკის დაყენებაში ზუსტად ეს ადამიანები იქნებიან მთავარი წარმართველი ძალა. ისინი დაბრუნდებიან. სამუშაო ადგილის გაჩენა ყოველთვის იწვევს რას? მუშა ხელის დაბრუნებას, ახლა. მე გეტყვით ქუთაისში ასეთი უკუღმართი ვითარება უცხოელებისთვის, მე უცხოელების საწინააღმდეგო არ მაქვს. მაგრამ სახელმწიფო უნდა ფიქრობდეს ჯერ თავის მოქალაქეების დასაქმებას და მე რაც მორჩება და სამუშაო ყოველთვის არის, ხო? მზარდი ქვეყნისთვის სამუშაო ყოველთვის არის. მუშა ხელის ნაკლებობა არის. კი ბატონო მიიღონ ამაში მონაწილეობა. ქუთაისში ხელოვნურად არის. უცხო სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვის სამუშაოები არსებობს, სამუშაო ადგილები არსებობს. და ხელისუფლება ამას როგორც წესი იმით ამართლებს, რომ ვთქვათ, საქართველოს მოსახლეობა არ არის საკმარისად კვალიფიციური ელემენტალურად. მათ არიცი ხო არ შევატრიალოთ ეს და ხელისუფლება ხო არ არის შემთხვევით არაკვალიფიციური. შემთხვევით. ასე ხო არ ადგას საქმე. სხვანაირად ხო არ შევხედოთ ამას. ამიტომ ეს ცოტა ის არის რა. ხელისუფლების თავხედობის ერთ-ერთი ნაწილი არის რა, რომ აბრალებენ ქართველებს, რომ ქართველები არიციან თავის პროფესიას. საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა არის განათლების დონით. ყოველ შემთხვევაში ასე იყო. და დღეს მათი განათლების რეფორმა რაც არის, ხო, ახლა იქ ბევრი საინტერესო რამ მოხდა და ბევრი კარგი გაკეთდა, მაგრამ თვითონ განათლების დონე საქართველოში არის აბსოლუტურად გასწორებული მიწასთან. ხელისუფლებას უნდა დაიმსგავსოს ეს ხალხი ინტელექტით. მაგრამ არ გამოუვათ ეს არა, ეს დამთავრდება ოქტომბერში. ერთი ნახევრად ხუმრობით მინდა გკითხოთ. ესეთი აქტუალურია ეს ქურდული ტრადიციების თემა ქუთაისში. ძინა ივანიშვილსაც მიდაჭი და თავის. კარგი, მაშინ მოდი ახლა მინდა დაუბრუნდე სხვა მაჟორიტარებს. ელისო ჩაფიძეს, არჩილ ბილაშვილს, კახა კალოძეს. იყო უკვე განხილვა თავისთავად ფორუმებზე, სოციალურ ქსელებში და თქვენს მოყევით იმ განხილვაში თავისთავად ცხადია და სხვადასხვანაირი შეფასებებია. თავისთავად ცხადია. ზოგს მეტად მოწონს, ზოგს ნაკლებად, თუმცა არის ესეთი შეფასებაც, რომ არც ერთი თქვენთაგანი, თქვენზე არ არის ამ შემთხვევაში საუბარი, უფრო ელისოზე და არჩილზეა საუბარი, უფრო მეტად კახა კალაძეზე, რა თქმა უნდა, არ არის როგორც ვთქვა, პროფესიონალი პოლიტიკოსი. შესაბამისად, მათი ყოფნა პარლამენტში, ვთქვათ, რაიმე სიკეთის მომტანი შეიძლება არ აღმოჩნდეს და არ აღმოჩნდეს სიკეთის მომტანი თვითონ რაიონებისთვისაც. როგორ ფიქრობთ? პოლიტიკოსებად, ბატონო გოგი, არიბადებიან ხოლმე ახლა. კარგი ადვოკატი რატო არ შეიძლება იყოს კარგი პოლიტიკოსი? მე არ მესმის. მე არ მესმის კარგი ჟურნალისტი რატომ არ შეიძლება იყოს კარგი პოლიტიკოსი? კახი კალაძე უკვე კარგახანია, კარგი ფეხბურთელი აღარ არის. კახი კალაძე არის საზოგადო მოღვაწე, უკვე კარგახანია. კარგახანია ესა. მე ვერ მოვისმენ ასეთ შეფასებებს იმ ადამიანებისგან, ახლა ხო გვესმის სიო საიდან უბერავს, არა, ხელისუფლების მომხრეებიდან. მათ მოიკითხო ნაცმოძრაობის დეპუტატები, რომლებმაც შრომის წიგნაკები პარლამენტში გახსნეს. აბსოლუტურად უციგნური და უვიცი ხალხი არის. არჩილ კვილაშვილი არის მაღალი კატეგორიის ადვოკატი და იურისტი. ეს არ არის სადავო. ელისო არის ძალიან მაღალი კატეგორიის ჟურნალისტი, თან ნამუსიანი ჟურნალისტი, იმიტომ რომ მაღალი კატეგორიის ჟურნალისტები ვიცით ჩვენ, რომლებიც მანდამაინც არ გამოირჩევიათ დიდი კეთილის ინდისერებით. ამიტომ ამაზე არ არის საუბარი ახლა. ბატონ გოგის ქავთარაძეზე, ბატონ გოგი საზოგადო მოღვაწეა. საქართველოში ასე იყო, ჩვენ ასეთ კულტურის წარმომადგენელი ხალხი ვართ, სადაც აქტორები, სადაც მსახიობები არიან მოწინავენი საზოგადოებრივ საქმიანობაში. ასე იყო ყოველთვის ჩვენთან. ამიტომ ეს ქილიკი და ეს რაღაცები ეს აბსოლუტურად მიუღებელია და გაუგებარია და სასაცილოც არის რა. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გრძელდება ზეწოლა პირდაპირ თქვათ მოსახლეობაზე. ლაპარაკი არის იმაზე, რომ თქვათ დღეს გავიგე, რომ ქუთაისის სამეცნიერო ბიბლიოთეკის თანამშრომლები დაითხოვეს სამსახურიდან აქციაში მონაწილეობისთვის, იქ დედოფლის წყაროში დააკავეს ქართული ოცნების წარმომადგენელი პოლიციასთან, როგორ ქვია, წინააღმდეგობის გაწევისთვის. იგივე ბიძინა ივანიშვილს, თვითონ კოალიციის ლიდერს, 150 მილიონამდე ჯარიმა დააკისრა სასამართლო მტრის. რა მექანიზმები გაქვთ თქვენ? პირადად თქვენ და მთლიანად კოალიციას, რომ ვთქვათ, შეინარჩუნოთ, თუნდაც ის მუხტი რაც გუშინ იყოს,
და ხალხი კვლავ არ დააშინონ ოქტომბრამდე. შეგიძლიათ თქვენ ხო ახლა ამ შემთხვევაში ეს არ არის არჩევნები კლასიკური გაგები, როდესაც პარტიები ებრძვიან ერთმანეთს. აქ არის საუბარი, რომ პარტია ებრძვის მთლიანად სახელმწიფოს. ეს საერთოდ რთული საკითხია სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლას. გეთანხმებით, ასეთი ვითარება არის. რა თქმა უნდა, ტერორი გრძელდება, ახლა ისეთი ველური მეთოდებით აღარ ხდება, როგორც ადრე იყო, როცა უბრალოდ ფიზიკურად უსწორდებოდნენ ადამიანებს და კლავდნენ კიდევაც. ახლა მთავარი ტერორი არის სამსახურებიდან დათხოვნა ადამიანების, დაშინება. ეს თუ თანხმო ესე უწერეს ბიზინა ივანიშვილს ჯარიმები 150 მილიონი დღეს. ხო, როგორ ჩანს ბიუჯეტის ერთადერთი შევსების წყარო არის ბიზინა ივანიშვილის ჯარიმები. და დანარჩენი ქვეყანა ნოლზეა დამჯდარი, ბატონო გოგი. ქვეყანა არ აწარმოებს არაფერს. არაფერს არ ყიდეს საქართველოს. ფული აღარ შემოდის. ერთადერთი ფული რა ჩემოდის ქვეყნის შიგნით, აი ზუსტად ის ადამიანები არიან, რომლებიც თქვენ ახსენეთ, ხო, ის ჩვენი მილიონი თანამემამულე, რომლებიც თავიანთ ოჯახს წევრებს ინახავ. მაგრამ ეს ტერორი და დაშინება პირიქით მუშაობს. ახლა მე შეგახსენებთ მოკლედ, რომ ქუთაისში ბავშვების დაპატიმრებების სერია ჰქონდათ, ცდელობა ჰქონდათ მათ პასუხისგებაში მიცემის. ამან პირიქითი რეაქცია გამოიწვია ქუთაისში და მე მგონი ნახეთ, ხო, ქუთაის შეშინებულ ქალაქს გუშინ არ გავდა ნამდვილად. ქენი მე დიქტრო ეს მუხტი გაყვება ოქტომბრამდე და დაშინება და მოემატება აუცილებლად. იცით როგორ არის, შიში კი არ არის მოსახლეობაში, არის უიმედობა იყო და იმედი გაჩნდა უკვე. იმედი გაჩნდა, ძალიან კარგი განწყობა იქონია თბილისის აქციამ ქუთაისზე და გუშინდელმა ქუთაისის აქციამ ძალიან კარგი განწყობა შექმნა ისევ თბილისში და დაანჩენ საქართველოში. ამიტომ ეს უკვე ისტორიული პროცესია, ბატონ გოგი. ამას მიხეილ სააკაშვილი კი ნაპოლეონი და ადოლფ ჰიტლერი ვერ ერეოდნენ ხოლმე რა. და სააკაშვილი ვინ არის? ძალიან დიდი მადლობა სახალხო ფრონტის ლიდერი, კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი და ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გუბა სანიკიძე იყო ჩვენი სტუმარი.